გოგაძველა ის საქმე მკვლელობა თუ თვითმკვლელობა ეს კითხვა ჯერ ისევ ღიად რჩება გარდაცვლილი პატიმრის მამამ კადრებში საკუთარი შვილი ვერ ამოიცნო თემურძველა ის ქუთაისის ნომერ მეორე დაწესებულებაში სათვალთვალო კამერები დაფიქსირებული კადრების ავთენტურობაში ეჭვში აქვს 124 საათიანი ფირის ჩვენება საჯელ ასრულების სამინისტროში დაგეგმილზე ადრე შეწყდა. მიზეზი პატიმრის მამის პროტესტი გახდა. სოზარ სუბარიკი მზადარის ჩანაწერები უცხოელ ექსპერტებსაც აჩვენოს. ფირზე გარდაცვლილი ძველაია საპატიმროში ყოფნის ბოლო საათები აღბეჭდილი, თუმცა გარდაცვალების ფაქტი კამერებმა ვერ დააფიქსირეს. ქეთევან ბრაჭულის რეპორტაჟი. გიორგი ძველაიას მამა სასჯელ აღსრულების სამინისტროში დღეს საკუთარი შვილის ერთდღიანი პატიმრობის ამსახველი მასალის სანახავად დაიბარეს. ტრაგიკული შემთხვევიდან 21 დღის შემდეგ თემურ ძველაიამ პირადად ნახა კადრები, რომელიც მისი შვილის სიცოცხლის ბოლო საათებს ასახავს. მამამ კადრებში საკუთარი შვილი ვერ ამოიცნო და კაბინეტი დატოვა. კამერა რაც კი მანახეს, თავიდან პირველი შესვლიდან ჩემ შვილს მე ვერ ხედა. არ ჩანს არ არის ჩემი შვილი. შეხვედრის დაწყებამდე თემურ ძველაია დახურულ ჩვენებაზე ჟურნალისტების დასწრებას ითხოვდა, რასაც სუბარის უწყებამ უარით უპასუხა. მინისტრს მედიასთან განმარტებების გაკეთება უკვე პროტესტისა და ხმაურის შემდეგ მოუხდა. ამის შემდეგ სუბარის გადაწყვეტილებით კაბინეტის კარი მედიის წარმომადგენლებისთვისაც გაიხსნა, მხოლოდ კამერების გარეშე. თუ დაასახელებენ ექსპერტს, რომელსაც შეუძლია ამ ყველაფრის გაკეთება, ჩვენ გადავცემთ ამ პირებს, უცხოეთშიც რო თქვეს, რომ დააფინანსდებაო, უცხოეთშიც გავაგზავნეთ და ლუკუმტკიცებულებს. გვინდა გაირკვეს სიმართლე. პროტესტით დამთავრებულ შეხვედრას გარდაცვლილი პატიმრის ოჯახის წევრებთან ერთად ადვოკატი, დამოუკიდებელი ექსპერტი და ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენელიც ესწრებოდა. ისინი გიორგი ძველაიას პირადად არ იცნობდნენ. კადრებში ამოიცნეს, თუმცა გარკვეული პროცენტული რაოდენობით. Ну аре рамоденიმე кадრი, სადაც დაზუსტებით შემიძლია ვთქვა, რომ ეს არის გოგა ძველაია, მაგრამ არის რამოდენიმე кадრი, რომელიც არის ბუნდოვანი, მაგრამ ახლა ჩემი პოზიცია ზემნიშნულოვანი არის მამის პოზიცია. мама კატეგორიულად იცახის, რომ ეს არ არის მისი შვილი. ჩვენ დღეს, რა თქმა უნდა, სულად ვერ ვნახეთ ეს ჩანაწერები, თუმცა რაც ვნახეთ, აი რაც ჩვენთვის გახდა ცნობილი, ну იმ მასალებში საეჭოს ვერაფერს ვერ ხედავთ ამ შემთხვევაში. მოკლეს თუ თავი მოიკლა ამ კითხვაზე პასუხი გარდაცვლილის მამა საინტერესებს 16 წლის გიორგი ძველაიას ცხედარი ქუთაისის ამ საპყრობილეში ზუსტად 3 კვირის წინ იპოვეს მომხდარს წინასწარი თვითმკვლელობის კვალიფიკაცია რამდენიმე საათშივე მიეცა